ბასისტებს. გრემის ხუთგზის მფლობელი ვიქტორ ვუტენი ყველა დროის ბასისტთა ათეულში შედის. ქართველ მსმენელს ის გუშინ ივენთ ჰოლში შეხვდა. პირველი კონცერტი საქართველოში ვიქტორ ვუტენმა ბათუმში გამართა კოგისპირული წვიმის გამო ზაფხულში კონცერტი ვერ შეხვდა. ვიქტორ ვუტენისა და ბენდის კონცერტი წლევანდელი ჯასერის მესამე საღამოა უკუჩვენებს მაის მელომანებს. ხუთი გრემის ლაურეატის ტერეს ბლანშერსა და კომპანიის კონცერტი ელოდება ნახოთ დათო აბრამიშვილის სიუჟეტი. Walking down the street one day, everybody looked at me and turned the other way. Tell me, what did I do? What did I say? Is my hair too long? Did I do something too wrong? Do you not like my song? ნიუენჰოლში ჯაზ სერიების ფარგლებში თანამედროვეობის ერთ-ერთი საუკეთესო ბას გიტარისტი ვიქტორ ვუტენი უკრავდა. ვამბობთ ვუტენს, გულისხმობთ მის ბენდს, რადგან რომ არა მისი ძმები, გიტარისტი ელაია და პიანისტი ჯოზეფ ვუტენები, საღამო შესაძლოა სულ სხვა კურსით წასულიყო. მუსიკალური ფილოსოფია, რომელსაც ვუტენების გვარი ატარებს, ესაა სხეულისა და ინტელექტის ნაზავი, რომელმაც საბოლოოდ ვიქტორ ვუტენი გრემის 5 ნომინაციის გამარჯვებულად აქცია. ეჭვმაქვს, რომ მსგავსი ლაივი ძალიან ბევრს არ უნახია და პირველად ესი არა, ამგვარ ენერგიას, დინამიკას, სცენიდან, ამგვარ იმპროვიზაციას. გრემის ხუთგზის მფლობელი ვიქტორ ვუტენი ყველა დროის ბასისტთა ათეულში შედის. გუშინდელი საღამოც კიდევ ერთხელ სწორედ ამის დასტური იყო. მსმენელი პირველივე აკორდიდან ვუტენის მუსიკალურ ტერიტორიაზე არა მხოლოდ ემოციითა და დაკვრის ვირტუოზული მანერით აღმოჩნდა, არამედ სუფთა ინტელექტუალური ბაზისით. ბასისტების ჟურნალი გამოდის პროფესიონალებისთვის და ისტორიაში არასდროს საუკეთესო ბასისტა ერთხელ მეჯერ არ დასახელებულ არავინ. არ სტენლი კლარკი, არ ჯაკო პასტორიუსი, არ მარკუს მილერი, სამჯერ არის დასახელებული ვიქტორ ვუტენი. ჯექსონის, ჯეიმს ბრაუნის, ჯიმი ჰენდრიქსის, მაილს დევისისა და სხვა ვირტუოზების მუსიცირებით რუტენს დარბაზის აყოლიება ნამდვილად არ გასჭირვებია. რა შემიძლია თქვა, მშვენიერი საღამო იყო. ელაია, რეჯი, ჩემს ძმებთან ერთად თქვენთან პირველად ვარ, თუმცა საქართველოში უკვე მეორე კონცერტს ვატარებ. პირველი კონცერტი ბათუმში დიდი წვიმის ქვეშ მიმდინარეობდა. ამჯერად კი კლუბურ ატმოსფეროში ბევრად საინტერესო საღამო შედგა. საღამოს კიდევ ერთი მშვენება ვოკალისტი კრისტალ პეტერსონი იყო. ალბათ ყველას გახსოვთ თინეიჯერობის ასაკში ბეკსტრიტ ბოისთან ერთად დუეტში შესრულებული კომპოზიცია Supergirl. წლების შემდეგ კრისტალ პეტერსონი უკვე ნამდვილი სუპერგოგოა, სულ სხვა ხმის დიაპაზონითა და ინტელექტით. ბეკსტრიტ ბოიზიდან ვუტენის საოცარ ბენდამდე ის კარგი ღვინოსავით ხოლმე წლების შემდეგ აღმოაჩინა მსმენელმა. ძალიან მაგარი საღამო იყო. ყველაფერი კი ზუსტად იმ ხალხის დამსახურებაა, რომელიც დღეს აქ მოვიდა. ჩვენ სცენაზე უბრალოდ იმას ვაკეთებდით, რაც ყველაზე უკეთ გამოგდის ცხოვრებაში. მუსიკოსისთვის ყველაზე დიდი ბედნიერებაა, როცა დარბაზი შენს მუსიკას ზუსტად გრძნობს და ემოციით ბოლომდე მოყვება. თავის ტერიტორიის მუსიკას უკრავდი, ტერიტორიის, რომელიც ძალიან კარგად იცი. უამრავი ციტატები რაც ჩაგდებული იყო, ხო, დაწყებული მაილზიდან, დამთავრებული ბიტლსემამდე. ეს ძალიან ნიშნავს იმას, როდესაც ვიღაცა ნებისმიერი ესეთი ინტელექტუალი ლაპარაკობს და ციტირებს რა, რაღაცებს, რომ დევანდელი მთელი გიგი ეს, მთელი ლაივი ეს. ისე რომ, რა ვიცი, მეგონი უკვე ხედავთ კიდევაც რა ხდება და რატომაც არ. ვიქტორ ვუტენისა და ბენდის კონცერტი წლევანდელი ჯაზ სერიის მესამე საღამოა. უკვე 17 მაისს მელომანებს ისტერ პრომოუშენისა და TBC-ის სტატუსის დახმარებით კიდევ ერთი ხუთი გრემის ლაურეატის ტერენს ბლანშარისა და კომპანიის კონცერტი ელიტი.